საღამო მშვიდობისა. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. დღეს გვექნება საუბარი ტაროსთან ასეთ თემაზე. პარტნიორს აქვს დაბრუნების სურვილი. Რამდენად გააჩნია პარტნიორს დაბრუნების სურვილი? აი ასეთნაირად დავსვათ შეკითხვა. Sanam taros gavshlidet, gamoiceret taros arhi, vinc umbris statusit khart chemusuli, rom ar gamokrshet chems mir advirtuli, taros eseti sajaro gashlebi, pirdapiri chartvebi da nebismeri aktivoba, rats ikneba chems arhze. Ese igi, taros usvalt aset shegitvas da vsaubrobt aset temaze. Ramdenat gaachnia partneri, თქვენთან დაბრუნების სურვილი. Vom ნახოთ. Და რო გაიშლება სქემის მიხედვით. Ავჩეხოთ კარგად. Რამდენად გააჩნია პარტნიორს თქვენთან დაბრუნების სურვილი? Რამდენად შემორჩა, რამდენად გააჩნია ეს სურვილი, რომ თქვენთან დაბრუნდეს? Taro gaishleba skemis mikhedvit. Da am skemaze ikneba 6 pozitsia. Shemdegi shegitkhvebit. Pirveli. Tkven am urtiertobashi, misi gznobebi tkvens mimart. Meore. Randenat sheepherebodit ertmanets karmuli tvalsazrisit. Mesame. Misi gznobebi tkvens mimart konfliktis momentshi, konfliktis dros, ai rotsa dakshordat. Meotkhe. Misi ekhlandeli gznobebi, misi fikrebis intensivoba tkvens mimart. Mekhute. Დაბრუნების სურვილი. Და მეექვსე, როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს? Პირველი. Თქვენ ამ ურთიერთობაში, თქვენ ორნი ამ ურთიერთობაში რა ურთიერთობა იყო ეს? Როგორი ურთიერთობა ქონდათ? Როგორი გრძნობები იყო თქვენ შორის? Ნახოთ აბა თქვენ ამ ურთიერთობაში, თქვენ ორნი ამ ურთიერთობაში. Ეს თქვენი ურთიერთობა არ იყო ნამდვილი, რაღაც ილუზიების ქვეშ, ილუზიების ქვეშ იმყოფებოდით რა, აი რაღაც თითქოს ორივეს გინდოდათ, რომ ყოფილიყო რაღაცა დიდი სიყვარული, მაგრამ ორივეც ცდებოდით ამაში. Ეს იყო ილუზია და მეტი არაფერი. Სვათაშორის ხშირად ჰქონდათ ორივეს და განსაკუთრებით თქვენ ამ ურთიერთობიდან გასვლის, შეიძლება მასაც ამ ურთიერთობიდან გასვლის სურვილი და ეს ვერ წყვეტდა ამას, გაეკეთებინა თუ არა. Აბა ვნახოთ, რამდენად არსებობდა მის ცხოვრებაში სხვა ქალბატონი. Აბა ვნახოთ. Არის დიდი ალბათობა, რომ მის ცხოვრებაში იყო სხვა ქალბატონი. მეორე. Რამდენად შეეფერებოდით კარმული თვალსაზრისით თქვენ ერთმანეთს? Ფიზიკურად, ფიზიკურ დონეზე შეიძლება ძალიან დიდი სურვილი ქონდა და ტოლვა თქვენს მიმართ და ვნახოთ ახლა კარმულად რამდენად შეეფერებოდით კარმული თვალსაზრისით თქვენ ერთმანეთს. Აბა ვნახოთ. Კარმული თვალსაზრისით ძალიან შეუფერებლები იყავით, შემოკარგო ძალიან. Შემდეგ მესამე. Მესამე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ კონფლიქტის დროს, მისი გრძნობები თქვენს მიმართ იყო რიტყვენაი სიძულვილი,
Sidul Vilzek, ideu pro meti, citragas, ai certot cam crali, o siguarul, tkvensmimart, certot cam crali, o ksnobebit, tkvensmimart, aranairi, mizitulu, pat, tkvensmimart, arigo, conflict is momecida, mis shemdegats, rats gahta, shemdeg, mizesi, mizit asulist, tkvengan. Misi ehlandeli krznobebi, misi pikrebis intensivu, pat, tkvensmimart, abam nahot, misi pikrebis intensivu, pat, tkvensmimart. Misi pikrebis intensioba araperi aris mismisgan da tkvengan ki chans. Tkvengan ki chans, tkveni emotsiebi da tkveni pikrebi mis mimart. Tkveni pikrebi mis mimart. Mekhute, aba vnakhot, mekhute sadari akari dabrunebis survili. Dabrunebis survili, baramdenat aris, misi dabrunebis survili masshi. Masshi. Tkven tsarmoidginet aks dabrunebis survili, cit im sipitsxem gadauara. Im sipitsxem gadauara da ramdenatas tkventan kargat ksnobda tavs. Ასე თუ ისე მაინც სხასთან შედარებით თქვენთან მაინც ის კარგად გრძნობდა თავს, იმიტომ რომ თქვენ სიყვარულს გრძნობდა. ისეთი სიყვარული თქვენ რომ გაგაჩნდათ მის მიმართ სხასთან ვერ იპოვა ასეთი სიყვარული და ასეთი ურთიერთობა. Და ამიტომ ენატრება იცით თქვენთან დაბრუნება, აი ეს ენატრება გესმით ფსიქოლოგიური აი ეს კომფორტი. Კომფორტში იყო თქვენთან ფსიქოლოგიურად აი ეს რაღაცა ესეთი კომფორტი ქონდა თქვენთან გრძნობების მხრივ. Ხო, შემდეგ აბა რა არის აქ რა ინფორმაცია იფარება დაბრუნების სურვილში. Ხო, არა, ეს ადამიანი არ არის სანდო, დაბრუნების სურვილი აქვს, როგორ არა, მაგრამ მერე მაინც ისევ გააგრძელებს, ისე-ისე. Ხო, გესმით, ისე-ისე გააგრძელებს. Ასე რომ შეიძლება რაღაცა პერიოდი იყოს ისეთი, როგორიც ადრე იყო, მაგრამ მერე ისე-ისე გააგრძელებს, ისევ კონფლიქტი იქნება და ისევ წავა თქვენგან. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს. Თქვენ ორს როგორ ხედავთ? Თქვენ შეგიძლიათ ამ ადამიანის დამორჩილება, იცით? Შეგიძლიათ შეგწევთ ამისი ძალა, დიპლომატია და კარგად იცნობთ მოკლედ თქვენ ამ ადამიანს ძალიან კარგად და შეგიძლიათ დამორჩილება. Მოდით ვნახოთ მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა არ გაინტერესებთ. Აი ეხლანდელი ეხლა აბა ვნახოთ მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა რას განიცდის თქვენს მიმართ. Აბა ვნახოთ თქვენს მიმართ რას განიცდის თქვენგან. Იმას იმედი არ აქვს რომ თქვენთან დაბრუნდება, იცით? Იმედი არ აქვს და რაღაც ეს წარმოუდგენლად და ძალიან რთულად მიაჩნია თქვენთან დაბრუნება. Აბა მოდით ვნახოთ თქვენ თუ გადადგამთ ნაბიჯს, თქვენი ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში აი მისი გრძნობები მაინტერესებს. აი ნახეთ ახლა თქვენი ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში მისი გრძნობები. მისი გრძნობები ასეთი იქნება, შეხვედრა იქნება ძალიან ლამაზი, ძალიან მოსიყვარული, ძალიან თბილი, ძალიან კარგი, მაგრამ მიღმა მისი სულის მიღმა, მისი სახეების, მისი თვალების მიღმა და იმალება სულ სხვა გრძნობები და სულ სხვა ჩანაფიქრები. Უბრალოდ აწყობს ამ ადამიანს რაღაც რაღაცების გამო და ალბათ ეს არის ის მიზეზი, რაც წეღავთ თქვი. Რაღაც სულიერი კომფორტი აქვს თქვენთან. Თქვენ უქმნით ამას, გესმით? Იმიტომ რომ თქვენგან ეს გრძნობს ძალიან დიდ სიყვარულს და რატომაც არა, რატომ იტყვის უარს ეს კაცი ასეთ მოსიყვარულე ქალზე? Არ იტყვის უარს. Ასე რომ თქვენ თუ გინდათ და უშვათ ასეთ სიყალბეში ცხოვრება და სიცრუეში ცხოვრება, თქვენ შეგიძლიათ დღესვე გადადგათ ნაბიჯი, ის დაბრუნდება. დაბრუნდება და გარდა ამისა, იცით რა გამოჩნდა? Რომ თქვენ მორჩილებაში ყავთ ეს ადამიანი, მორჩილებაში ყავთ, მაგრამ აი რამდენად ეყარებით
და რამდენად არ იქნება თვალთ მაქციეს პიროვნება თქვენს მიმართ, აი ეს კიდე სხვა საკითხია. აი ეს იყო პირველი ვარიანტი. Так საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. Партнёрс, რამდენად გააჩნია პარტნიორს თქვენთან დაბრუნების სურვილი? Ეს იყო პირველი ვარიანტი. Ახლა ვნახოთ აბა მეორე ვარიანტი, რას გვეტყვის, რა ინფორმაციას მოგვაწოდებს და საუბრობთ ასეთ თემაზე. მიმდინარეობს საჯარო გაშლა ტაროს არხზე და საუბრობთ ასეთ თემაზე. Რამდენად გააჩნია თქვენს პარტნიორს თქვენთან დაბრუნების სურვილი? Таро გაიშლება, იშლება სქემის მიხედვით და ამ სქემაზე არის 6 პოზიცია, შესაბამისად 6 შეკითხვა. Ნახოთ პირველი შეკითხვა არის ასეთი: თქვენ ორნი ამ ურთიერთობაში. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მეორე: რამდენად შეეფერებოდით კარმული თვალსაზრისით ერთმანეთს? მესამე: მისი გრძნობები თქვენს მიმართ კონფლიქტის დროს, როცა გაგშორდათ. მეოთხე: მისი ეხლანდელი გრძნობები მისი ფიქრების ინტენსივობა თქვენს მიმართ, ეს არის მეოთხე. მეხუთე: დაბრუნების სურვილი მეხუთე, უბრალოდ მეხუთე აქეთ და მეექვსე: როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს? აი ესე. პირველი: თქვენ ორნი ამ ურთიერთობაში. Ახლა ნახეთ რა ხდება. თქვენ ორნი, კი ბატონო, იყავით ორნი, მაგრამ თქვენ თავს გრძნობდით მარტოთ, რაღაც უფრო მეტი გინდოდათ მისგან. თითქოს არ იყავით, აი როგორ გითხრათ, სულიერად ერთად არ იყავით შეკრული. გესმით, შეიძლება ფიზიკურად ჰქონდათ ურთიერთობა ყველაფერი, მაგრამ აი სულიერი მეგობრები თქვენ არ იყავით და სწორედ ეს ინფორმაცია ჩანს აქედან, რომ აი სწორედ სულიერება არ იყო აი ამ ურთიერთობაში, სულიერების დეფიციტი იყო. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენ ამას გრძნობდით, მისი გრძნობები თქვენს მიმართ არ არის ისეთი, როგორც გითხარით, აი რაღაცა სიყვარულის დეფიციტი ამ ურთიერთობაში და თქვენი განცდებიც აქედან გამომდინარე არის ესეთი: დეპრესია და მთელი ამბავი. მეორე: რამდენად შეეფერებოდით ერთმანეთს კარმული თვალსაზრისით? აბა ვნახოთ, კარმული თვალსაზრისით რამდენად შეეფერებოდით ერთმანეთს? Арц кармული თვალსაზრისით შეეფერებოდით მაინც და მაინც ერთმანეთს? შემოკარგო რომ იცოდეთ. აბა ვნახოთ ოშო ცენტარო რას გვეტყვის. რამდენად შეეფერებოდით თქვენ კარმულად ერთმანეთს? აბა ვნახოთ, თიწოთით კიდევ ავჩეხავ მთხოვს. რამდენად შეეფერებოდით ერთმანეთს თქვენ კარმულად? კარმულად? არა, არ შეეფერებოდით, შემოკარგო. თქვენ ცალკე ხარ, იყავით ის კიდე ცალკე. კარგით, დავანებოთ ამას თავი. ეს იყო მეორე, შემდეგ მესამე. მესამე: მისი გრძნობები თქვენს მიმართ კონფლიქტის დროს, რაც გახდა მიზეზი თქვენი ფოსურა დაგერალის ეს კარტა. რაც გახდა თქვენი დაშორების მიზეზი. მისი გრძნობები, ნახეთ. მისი გრძნობები არის 0-ზე, ფაქტიურად მკვდარი. აი იმ დღეს დასრულდა მასში ეს სიყვარული და ეს გრძნობები დასამართა მასში. შემდეგ მეოთხე: მისი ეხლანდელი გრძნობები, მისი ფიქრების ინტენსივობა თქვენს მიმართ,
მისი ეხლანდელი გრძნობები, მისი ფიქრების ინტენსივობა თქვენს მიმართ. Სხვადასხვაგვარად ფიქრობს იცით თქვენზე. Ფიქრობს, მაგრამ ეს რა ფიქრებია, ბავ ნახოთ ერთი. Ვა, ფიზიკურად ტოლვა აქვს თქვენს მიმართ. Ფიზიკურად ძალიან მოსწონდით ამ ადამიანს, ძალიან. Მოდით აბა ვნახოთ ოშოს რა პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით. Მისი ახლანდელი გრძნობები, მისი ფიქრების ინტენსივობა თქვენს მიმართ, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა ეხლა თქვენთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა თქვენთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Თითქოს მას დაავიწყდა ეს კონფლიქტი, ეს ყველაფერი, მაგრამ აი, იცით რა არის, ძალიან უნდა ხართ ფიზიკურად და მას შეიძლება ითქვას სრცხვენია, რომ ნაბიჯი გადმოდგას, იმიტომ რომ მან ძალიან კარგად იცის, რომ ფიზიკური ლტოლვა არის, მაგრამ სულიერი არა. Ხო გესმით? Სულიერების დონეზე არა. Სულიერების დონეზე თქვენ კონფლიქტი მოგდით, ვერ ეწყობით ერთმანეთს. Მაგრამ ფიზიკურად მოსწონხართ. Აქ მოყოფილებთ ფიზიკურად, ასე რომ ვთქვათ უხეშად. Შემდეგ მეხუთე დაბრუნების სურვილი, აბა რამდენად არის მასში დაბრუნების სურვილი. Აი როგორც ასეთი დაბრუნების სურვილი მასში არ არის. Მაგრამ აი ესე რაღაცა წუთიერი ფიზიკური ტოლვა აქვს მას. ისიც ხანდახან ეტყობა მას ეხლა ამჯერად არავინ არ ყავს ქალი. Და ისევ თქვენკენ აქვს ეს მიზიდულობა. Აბა როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს? თქვენ ორს როგორ ხედავთ ტარო? Თქვენ ორს ხედავთ, აი როგორ იცით? ძალიან გაუცხოვებულად, გაუცხოვებულები ხართ ერთმანეთის მიმართ, იცით? თქვენ შორის არც არასოდეს არ ყოფილა აი ესეთი ძალიან მჭიდრო კავშირი ფიზიკური თუ რაღაცა ესეთი. ფიზიკური კი არა, უფრო სულიერების დონეზე. Უფრო თავიდან როგორ მოხდა თქვენი დაახლოება, ეს კიდევ საინტერესოა, რაღაცა საქმესთან დაკავშირებით ხომ არ მოხდა თქვენი დაკავშირება და თქვენი დაახლოება. რაღაცა საკითხმა განაპირობა თქვენი დაახლოება, რაღაცა საკითხმა, რაღაცა საქმემ, რაღაცა თემამ. Ai ესეთია ეს მეორე ვარიანტი. Ხო და ის მაინტერესებს ხო პერსპექტივა თუ არის აბა? Რამდენად არის პერსპექტივა? Მოდით აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის, აბა ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების, აბა ვნახოთ. Არა. Არა, არა. Არ არის ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა, ჩემო კარგო. Თქვენ ყველა ნერვიულობთ და გირჩევთ, რომ განაგრძოთ ცხოვრება და მამაკაცების მეტი რა არის, გაახილეთ თვალი და ბევრად უკეთეს გაიცნობთ. Ბევრად უკეთეს ამ ადამიანს, რაც უნდა შესთავაზოთ თქვენი გულისული, ამ ადამიანს არ უნდა ამ თქვენს ურთიერთობაში ყოფნა. Თქვენ უნდიხართ მხოლოდ როდის იცით, როცა უნდა. Როცა უნდიხართ, მაშინ უნდიხართ. Თორე ისე ამ პიროვნებას თქვენთან ყოფნა, თქვენთან ერთად ურთიერთობა, ცხოვრება არ უნდა. კონფლიქტური ურთიერთობა გაქვთ ერთი სიტყვით. კონფლიქტური. Და რთული. Და სხვადასხვა საშიშიც. Ძალიან ტემპერამენტიანი ადამიანია და ემოციური. Ხო, ეს იყო ორი ვარიანტი. Მოდით დავამატოთ კიდევ ერთი ვარიანტიც, მესამე ვარიანტი და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Რამდენად გააჩნია ჩაფიქრებულ პიროვნებას, პარტნიორს, თქვენთან დაბრუნების სურვილი. Ეს არის მესამე ვარიანტი. Ტარო იშლება საჯაროდ. Და ეს არის მესამე ვარიანტი და იშლება ტარო სქემის მიხედვით. Ამ სქემაზე იქნება 6 პოზიცია, შესაბამისად 6 შეკითხვა. 6 სასაუბრო თემა.
პირველი თქვენ ამ ურთიერთობაში მისი გრძნობები თქვენს მიმართ მეორე რამდენად შეეფერებოდით ერთმანეთს კარმული თვალსაზრისით ესე მესამე მისი გრძნობები თქვენს მიმართ კონფლიქტის დროს მეოთხე მისი ახლანდელი გრძნობები მისი ფიქრების ინტენსივობა თქვენს მიმართ ესეც მეოთხე მეხუთე დაბრუნების სურვილი მეხუთე მეექვსე როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს აი ეს არის მეექვსე ესე პირველი თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ როგორც მკაცრი ქალი რომელიც ისე ადვილად ვერ მოითმენს და ვერ ჩაყლაპავს შეურაცხყოფას და თუნდაც უკმეხ დალაპარაკებას თქვენ ესეთი ქალი ხართ და ვნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ აქ ჩანს თქვენი სიმკაცრე და მისი ლმობიერება აქ ესე გამოჩნდა ეს რაღაც ესეთი წყვილი ხართ ესეთი თქვენ უფრო მკაცრი ხართ ამ ურთიერთობაში მაგ ესე თქმა მინდა მეორე რამდენად შეეფერებოდით კარმული თვალსაზრისით ერთმანეთს შეფერებოდით კარმული თვალსაზრისით თქვენ ერთმანეთს კარმული თვალსაზრისით სხვათაშორის შეფერებოდით ერთმანეთს აბა ვნახოთ ახლა მესამე შეკითხვა მისი გრძნობები თქვენს მიმართ კონფლიქტის დროს მისი გრძნობები თქვენს მიმართ ვაიმე ძალიან კარგი წყვილი ხართ უნდა გითხრათ მისი გრძნობები თქვენს მიმართ კონფლიქტის დროს იცით რა არის აი თქვენ ისეთი წყვილი ხართ რომ კონფლიქტიც კი ისეთი გაქვთ რომ აი გრძნობები არ იკარგება თქვენ შორის გესმით აი თქვენ აქ ჩანხართ უფრო ვლასნაია ჟენშინა როგორც იტყვიან ხოლმე უფრო ბრძანებელი ქალი მაგრამ ამ მამაკაც თქვენ მოსწონხართ ესეთი გესმით მოსწონხართ ესეთი ხო და კონფლიქტის დროსაც კი აი კონფლიქტის დროსაც კი უყვარხართ რაც უფრო კონფლიქტი გაქვთ უფრო უყვარხართ არიან ასეთი ტიპები შემდეგ მეოთხე აბა ვნახოთ მისი ახლანდელი გრძნობები მისი ფიქრების ინტენსივობა თქვენს მიმართ მისი ახლანდელი გრძნობები სასწაულია პირდაპირ აი როგორც ჭაბუკს როგორც თინეიჯერს აი ისე უყვარხართ მისი ფიქრების ინტენსივობა არის ძალიან დიდი კიდევ გეუბნებით როგორც თინეიჯერ შეუძლია რომ აი ძლიერ უყვარდეს გოგო ხო აი ესეთი სიყვარული აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ მეხუთე დაბრუნების სურვილი აბა რამდენად არის დაბრუნების სურვილი ძალიან დიდია დაბრუნების სურვილი ძალიან დიდია დაბრუნების სურვილი უბრალოდ თქვენ ვერ გიბედავთ ვერ ბედავს გადმოდგმას ფეხის გადმოდგმას გესმით თქვენი როგორი რიდი აქვს სასწაულია პირდაპირ აბა როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს დიდება უფალს ნახეთ თქვენ ორს ტარო ხედავთ აი ასე შემოკარგო მომავალში თქვენი წყვილი არის აი ასეთი ბედნიერი ჩანს ბედნიერება ყველა სულიერ დონეზე ფიზიკურ დონეზე კარიერულ დონეზე უძრავი ქონება აი მართლა ყველანაირად ძალიან კარგად რა ყველანაირად ძალიან კარგად ოჯახი შვილები აი მომავალი გაქვთ თქვენ ორს აი ძალიან კარგი მინდა გისურვოთ ბედნიერება კარგად ყოფნა ჯანმრთელობა ორმხრივი სიყვარული და რა ვიცი ყველაფერი სიკეთე აი ესეთი იყო გონი მეოთხე ვარიანტი ესო მესამე მეოთხე ვარიანტი არა მესამე ვარიანტი ეს ხო მესამე ვარიანტი ხო ძალიან კარგი იყო ეს მესამე ვარიანტი მე შეამოვნა ასეთი
გასასრული ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლის. Ხო, ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რამდენად აქვს თქვენს პარტნიორს დაბრუნების, თქვენთან დაბრუნების სურვილი? Ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ, და ლაიქების ნიშანი, მოწონების ნიშანი ასე ვთქვათ არის ვიდეოს ქვემოთ, გაჩვენებთ ახლავე. Ai nachet radgilas. Ai amadgilas. Ai amadgilas. Ese daglikavt da galurtsdeba. Es ari ertgare moțoneba. Ase shegdzliat gamokhadot tken madlieriba. Ai rotan, ai aseti sajaro gashlebis mimart. Rats tarostvis ძალიან მნიშვნელოვანია და თქვენთვისაც იცით, როდესაც ინფორმაციას იღებთ, ხომ მადლიერება უნდა გამოხატოთ ამისთვის, გესმით, რომ იმოქმედოს, რომ პოზიტიურად ამუშავდეს ეს ინფორმაცია, ხო გესმით? ამიტომ აუცილებელია მადლიერების გამოხატვა, დაიმახსოვროთ ეს ჩემგან ტაროს მიმართ, აუცილებელია მადლიერების გამოხატვა, ან მატერიალურად, ან სიტყვიერად, ან რაღაცნაირად, აი ესეთი ჟესტებით. Კარგით, მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა, სიკეთე, ღვთისმარველობა. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდა ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. Აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ჩვენ შეგვიძლია პერსონალურად გავშალოთ ტაროს კარტი, სადაც თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ონლაინში დაასვათ ტაროსთან შეკითხვები და მიიღოთ ინფორმაცია ნებისმიერ შეკითხვაზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა გქონოდეთ.